ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დალოცვას. ზოგიერთი ფიქრობს, რომ როცა ჩვენ ლოცვა კურთხევას ვიღებთ სასულიერო პირისაგან და ვემთხვევით მარჯვენა ხელს, თითქოს ჩვენ მივაგებთ პატივს მას. ეს სულ სხვა არის. პატივს კი არ მივაგებთ, ჩვენ მადლობას წირავთ უფალს იმ მადლისათვის, რომელიც გადმოდის ადამიანზე. აი, თქვენ როცა თავდება წირვა, თქვენ ცდილობთ, რომ მიხვიდეთ მოძღვართან, ან მღვდელმთავართან, ან პატრიარქთან და მიიღოთ ლოცვა კურთხევა, შეეხოთ მას. ეს იმას ნიშნავს და სინამდვილეში ის არის, რომ მადლი გადმოდის, აი როგორც რაღაც საშუალება, გამტარი საშუალება, ისე გადმოდის, ამ შეხებით გადმოდის ეს მადლი.